ხონის რაიონულ საავადმყოფოში გუშინ საღამოს 27 წლისელი სოახლედიანი გარდაიცვალა, იგი საკეის როკვეთისას დაიღუპა. გარდაცვლილი პროზექტორიდან სახლში გვიან ღამით გადაასვენეს. ოჯახის წევრების განცხადებით ელისოახლედიანის გარდაცვალების ზუსტი მიზეზი არ იციან. გარდაცვლილის დედის თქმით მის შვილს ოპერაცია საავადმყოფოში მიყვანიდან 6 საათის შემდეგ გაუკეთეს. მიზეზად კი იგი სამედიცინო დაწესებულებაში ანესთეზიოლოგის არყოფნას ასახელებს. ახალშობილი ჟანგბადის უკმარისობით აიბადა და ჩვილს ხონის საავადმყოფოში მკურნალობის კურსი უტარდება. მომხდარზე გამოძიება უკვე დაწყებულია. საავადმყოფოს მედპერსონალისა და გარდაცვლილის მკურნალი ექიმის იზო ჩოგოვაძის დაკითხვა გუშინ გვიან ღამემდე გაგრძელდა. დოუდევრობიტო რო იქნება უპატრონო რო ფული არ მქონდა და მომიკლენ შვილი მეთქი კი არაფერი უკვე დევიყალი ამდენი ლაპარაკი რო მომიკლენ მაგენმა მომიკლში აგოსკენ პასუხი ანესთეზიოლოგი არისო ადგილზე ანესთეზიოლოგი ჩვენ არ აქვს ხონში საერთოდ და უნდა ჩამოვიდეს ან მარტვილიდან ან ქუთაისიდან საიდან იყო ჩამოსული ქუთაისიდან მდინარეობს გამოძიება ამჟამად ხო და გამოძიების შედეგები რა სულ მალე დამთავრდება რომელი მოხდით მდინარეობს გამოძიება მე მგონი გაუფრთხილებლობა დაიწყეს რა